ჩამოვაგთ ნაგავი, აი ესე ჩამოდის მანქანა და ესე ყარიან ნაგავს. ხო, აი აქ ძალიან ბევრი ნაგავი ყრია. ეს არ კონტროლდება გარემოს დაცვის სამინისტროს მიმართავ და მათი ინსპექციას და რავი, ვისაც ეხება ეს კონტროლი. აი ესე იყრება ნაგავი. ეხლა იგზევითაც უნდა იქიდან ესე გადავალ. ჯერამებს გადავიხებ. აქ აურთავხედობას აქეთ ამ ხარეს გადავიხებ. მე გადავალ იქით ხარეს გადავიხებ. ხა ეხაც ნებისმიერი შემოვიდეს და ნახოს აი აქ სულ ნაგავი ყრია. თავხედების გადმოყრილი მანქანიდან გადაგდებული ასე შემდეგ. აი იქით ამ ხარესაც ყრია. ეს გაყოლებას უნდა გავია. აი ეს მოფსმულები უყურე ნახე რამდენია, მოვიძახე. ფსავენ და ყრია. აი ესენია ბოთლებში. ეს არის აუს. აი ეგ დგებიან ხოლმე ტრაილერები თქვა რაღაცა გაუფუჭდა და რამე. და ნაგავს აი ესე გიყრიან ხვირწინ. ამას ხედავს ყველა, ნებისმიერი ხედავს, თქვენს ხედავს, გარემო დაცვის ინსპექცია ხედავს. თუ ვერ ხედავთ, ხო მაშინ პრობლემა გაქვთ. არ მუშაობთ მაშინ. შეხედეთ რამდენი ნაგავი ყრია. ამას არავინ არ აკონტროლებს და პასუხს არავინ არ ასწრებს. და ესეთი მსგავსი პრობლემები, რომელიც აი ეგ მანქანა ჩერდება, აი ეგ რო ჩერდება, რაღაცას რო ცვლის, ნახე რამდენი იყრება. ძირს იყრება ძალიან ბევრი ნაგავი, ნახე. ეს იყრება წლების მანძილზე. ნებისმიერი ვინც გადმოაყენებს მანქანას, იქიდან მომავალი გააჩერა და დააყარა. ამას ხედავენ. ეს უკვე გარდამნის მუნიციპალიტეტს ეკუთვნის. ეს გაყოლება სუნაგავია. აი იქით ხარეზეც სუნაგავი ყრია. ეხლა უნდა გაუყვე და იქით ხარეზე უნდა ვნახო. კიდე სად იყრება ნაგავი. 2007 წლიდან, ანუ რაც მე მახსოვს, 2007 წლიდან დადგნენ, თავიდან იყო ზევით. მე აქაც გაიხსნა, მოპირდაპირ გაიხსნა და ესე ნელ-ნელა გაფართოვდნენ, რომ გაფართოვდნენ. არ მოსთხოვეთ, რომ დაიდგეთ ურნები, რომ უნდა გაიტანოს კომპანიამ, დაიქირავეთ. ფული მოსთხოვეთ, თუ ესენი გადასახადს იხდიან იმაში, რომ ნაგავშიც იხდიან და ყველაფერს ერთიანად შედის, მაშინ სახელმწიფოს მოგმართავთ თქვენი ბრალი არ გაგაქვთ ეს ნაგავი. არც აჯარიმებთ ამ თავხედებს, პასუხს არ ასთხოვთ. რომ აი ამას რატო ვაგდებ, კაცო ჩააგდე შენ სანაგვე ურნაში და აი ესე ნუყრით ესე ნაგავს. ფაქტია. აქედან მოისვრიან, აგერ ფაქტია, თავიანთ ნაგავს. ნახე რამდენი ყრია, აი ესენი, ვაუ. ძალიან ბევრი ყრია. თული თავის მოფსმულებს და მოჯმულებს და თავიანთ უბედურებას აი ეს ჩაოლებრივად გადმოვაგდო და დაეცა. всё, დამთავრდა. შემოვლა უნდა ფეხით, გზიდან ესენი არ ჩანს. კანალიზაცია როგორ შანს გაკეთებული და რა ვიცი, რამდენად კანონიერი არის. აი ესე აბინძურებენ. აი ეს არის გავსებული. ახლა რამდენია? ძალიან ბევრია, ნებისმიერი მოვიდეს და ნახოს. ეს ძალიან ბევრია. ანა მოსახლეობას რა შეს ერთი ამოვიდნენ და მოსთხოვენ პასუხი. ერთობა რომ არა გაქვთ, ჩემი საქმე არ არის და თავრობა მიხედოსო, ხო ხედავ თავრობა არ აქცევს ყურადღებას. ესე იგი შენ ახლა ვალდებული რომ აწიო ერთი ადგილი და მოსთხოვო პასუხი. და ესენი არის აქედან გადმოგდებული. აი რამდენი მოფსმულებია. აი ესენი სულ. აი ესენი მოსთხოვოთ ამათ პასუხი. ქვემოდან არ ამოდიან და ქვემოდან არ ყრიან ამას, ქვემოდან ზემოთ არ ყრიან. ზემოდან ქვემოთ იყრება. აი ესენი ყრიან ამას. ყველა. ამათი ბრალია. სხვას, იმიტომ რომ ამათი კედლის აქეთ ხარეზეა. ეს სახელმწიფო ტერიტორია. იქით იჯარით არის აღებული ეთყობა და შიგნით სისუფთავე ექნება. შევიდა კონტროლი, ნახა სისუფთავე, მაგრამ გაღმა, ტერიტორიის მიღმა, ბიზნესის მიღმა.
ტერიტორია არის სახელმწიფოსი და რა ვიცი უფლებას აძლევთ რომ ესე დააჯვან და პასუხს არ ასთხოვთ. მე დარწმუნებული ვარ თურქეთში ვინმემ რომ ასე მოიქცეს თვითონ ხალხი ჩაქოლავს მაგრად სცემენ 100% დარწმუნებული ვარ. დავიჯერო თურქეთშიც ესე იქცევიან, ირანშიც ესე იქცევიან. ფოთლის ქილები ახლა განახებ. მთელი გზის პერიმეტრი არის ას დაბინძურებული. მთელი სიგრძეზე. შენუდე დავაკეთე. ეს მოშარდულები რომელიც დაგროვილი არის და გადაყრილი მერე. აი ეს მთელი პერიმეტრი, მთელი სიგრძეზე ბოლომდე. თბილისის შემოსასვლელიდან რუსთავამდე არის დაახლოებით 44 კილომეტრი თუ 53 კილომეტრი. ეს თუნდაც იყოს 40. ახლა რამდენი ყრის ნაგავს. და ეს პერიმეტრი მთლიანად იყრება და ბინძურდება და არ წესრიდება. ეს უკვე გარდაბნის რაიონს ეკუთვნის ეს ტერიტორია მთლიანად.